ფოთის მე-6 საჯარო სკოლაში დღეს ღონისძიება შედგა. იგი სკოლის ადმინისტრაციამ და მოსწავლებმა ამავე სკოლის წარმატებულ მოსწავლეებს გიორგი მანჯავიძეს, გიორგი კაჭარავასა და გიორგი ჩარგაძეს მიირთვეს. სამივე მათგანი სპორტსმენია და ისინი კრივში საქართველოს ჩემპიონები გახდნენ. ქალაქ ფოთში მოხდა განსაკუთრებული მოვლენა იყო ქალაქ ფოთში. ამას წინა დამთავრდა კრივის ჩემპიონატი. სადაც სამი ფოთელი გახდა საქართველოს ჩემპიონი, სამივე ფოთელი იყო ესე იგი მე-6 საჯარო სკოლიდან და სამივე პიროვნება იყო გიორგის. სამი გიორგი კაჭარავა, მანჯავიძე და ჩარგაზია გახდა საქართველოს ჩემპიონები. ეს იმდენად დიდი მოვლენაა, რომ გადავწყვიტეთ სკოლამ რაღაცნაირად პატივი მივაგოთ ამ ადამიანებს და დღეს გაიმართა ამ სამი გიორგისადმი მიძღვნილი საღამო. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქალაქ ფოთის მე-6 საჯარო სკოლის ყველა თითოეულ მოსწავლეს და აგრეთვე დირექტორს, რომ გააკეთა ჩვენ საპატივცემულოდ ასეთი ღონისძიება. და გვინდა ასახელოთ მთელი საქართველო, არა მარტო ფოთი, არამედ მთელი საქართველო. დღეს მე-6 საჯარო სკოლაში დაჯილდოების ცერემონიალით შედგა. ისინი, ვინც პირველი სემესტრი წარმატებით გაიარა, სკოლის ადმინისტრაციამ დააჯილდოვა. ძალიან ამაღლებულ განწყობაზე ვარ. წელს ჩვენ სკოლას არაერთი წარმატება ჰქონდა და მათ შორის არის სამი გიორგის წარმატებაც. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი სკოლის მნიშვნელოვან ამოცანას წარმოადგენს ჩვენი ნიჭიერი მოსწავლეების წარმოჩენა. ჩვენი საქმიანობის ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი არის, რომ სკოლაში შეიქმნას ჯანსაღი, წამახალისებელი და ინტელექტუალურად მასტიმულირებელი გარემო, რომელიც ხელს შეუწყობს კიდევ უფრო მეტ წარმატებას. სკოლა მსგავსი ღონისძიების ჩატარებასა და ამავე სკოლის წარმატებული მოსწავლეების წახალისებას სამომავლოდაც გეგმავს.